უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. ჩვენი ქუთაისი, მეგობრებო, დიდება უფალს. ჩვენი წმინდა სუფთა ქალაქი. თქვა დილის ფსალმუნები ვადიდოთ უფალი. დიდება უფალს, მეგო დადებო. ეხლა ეს მხარე ვაკურთხოთ დღეს. ჩვენი ბაღის კიდე, ცენტრალური მოედანი. დიდება უფალს. დავიწყოთ პირველი ფსალმუნით. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უხრთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნებაი მისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასცვივენ და ყოველივე რა ისა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმრთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელი აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანასა. უღრმთუებს ხალხო, ვინც უფლის შიში არ არის. აი ეს დაემართება პირველი ფსალმუნია. ნელა-ნელა დაიწყეთ თქვენც ფსალმუნების კითხვა. დავიხსნათ ჩვენი ქვეყანა მარტო ლოცვით და მეგობრობით და ერთობით. დანარჩენი არაფერი გამოგვივა, გაიგეთ. ამისთვის არა აღდგენ უღრმრთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმრთოთაი წარწყმდეს. ამინ უფალო. გაწყვიტე ყველაფერი უზნეობა, ურჯულობა, გათახცირობა ჩვენ ერში. გადენე ბოროტი ყოველი ადამიანიდან, ყველაზე მეტად მთავრობიდან გადენე ბოროტი. გაერთიანდნენ უფლის სახელით ყველა ქართველი, დიდიდან პატარიანად. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩემნი და მრავალნი აღდგეს ჩემზე და მრავალთა რქვან სულსა ჩემსა. არ არის ცხოვრებაი მისი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ უფალო წე ჩემდა ხარ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩემისა. ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შეესმა ჩემი მთით წმინდით მისით. მე დავწევ და დავიძინე და განვიღვძე, რამეთუ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემომიცვეს მე. აღდგე უფალო მაცხოვნე მე ღმერთო ჩემო, რამეთუ შენ დასცენ ყოველნი რომელი მემტერნეს მე ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრე. ამინ უფალო. უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედ არს კურთხევაი შენი. აკურთხე უფალო ჩვენი საქართველო, ჩვენი ქუთაისი, ჩვენი ქვეყანა, კურთხეული იყვეს ჩვენი მიწა. დიდება უფალს, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ მე, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე. მიწყალე მე უფალო, რამეთუ უძლურ ვარ, გამკურნე მე უფალო, რამეთუ. ძვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწრწუნდა ამაოდ. ფრიად და შენ უფალო ვიდრე მდის, მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩემი მაცხონე მე წყალობისა შენისათვის, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ. დავშვერი მე სულთქუმითა ჩემითა, დავბანო მარადღა მე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო, განდრისხდა გულისწყრომითა თვალი ჩემი, განვკბდი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განმეშორენი ჩემგან ყოველი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩემისაი. უფალმან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა, რცხვენოდნენ და შეწუნდნენ ყოველი მტერნი ჩემნი. მართლ უკუნ იქცე და რცხვენოდნენ ფრიად და მსთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ვთქვათ ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, პირითა ყრმათა, ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილე მე ცანი ქმნულნი თითთა შენთანი, მთოვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი? რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ზე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებით და პატივითა გვირგვინოსთან ყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, მადლობა უფალო. ცხოვარი და ძროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენა ნალაგებსა მას ღვათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. გვიკურთხე ქალაქი უფალო, გაგვაძლიერე, მარხვის დროა კაცებო, წვერის მპარცვას გაეშვით. ჯოჯოხეთში ტყავს აძრობენ მასეთებს და ეშმაკი იცინის მერე. ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრე მდის უფალო დამივიწყებ მე სრულიად, ვიდრე მდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან, ვიდრე ვის დავისხნე ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე, ვიდრე მდის ამაღლდებოდის მტერი ჩემი ჩემზე და მოიხილე შეგესემინ ჩემი უფალო ღმერთო ჩემო, განანათრენ თვალნი ჩემნი, ნუ უკვე დავიძინო მე სიკვდით, ნუსა და თქვას მტერვან ჩემან, მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიძრა. ხოლო მე წყალობასა შენსა ვესვავ, იხარებდეს გული ჩემი მაცხოვრებითა შენითა, უგალობდე უფალსა კეთილსმყოფელსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა უფლისასა მაღლისასა. დიდება უფალო შენ სახელს, გვიკურთხევ ქვეყანა უფალო. ფსალმუნი მეთოთხმეტე ვთქვათ. შეისწავლეთ ეს ფსალმუნები ყველამ დაიწყეთ ამის კითხვა და სიწმინდე წამოვა ჩვენსკენ. უფალო, ვინ დაეშინოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და მყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედ არა მოიღო. შეურაცხარს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი. ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს. ამინ უფარო ვერცხლი მისი არა მისა აღნა დგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო. რომელმან ყოს ესე იგი არა იძრას მარადჟამს. გაგწმინდე უფალო ყველაფერი ბოროტისაგან, მადლობა უფალო. ვთქვათ ლოცვა მეფე დავითისი. გელათში არის მისი ნეშტი, რო იცოდეთ. ფსალმუნი მე-16. ისმინე უფალო სიმართლისა ჩემისაი, მოახედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგე თქან ზაყვლთა, პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილეთ სიზრფოებაი. გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაპკურვე მე და რა იპოვა ჩემთანა სიცრუე. მადლობა უფალო, რაით არა იტყოდის პირი ჩემი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი და ამტკიცენ ფეხნი ჩემნი ალაგთა შენთა, რაით არა შემიბრკუმენ სლვანი ჩემნი. მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მხდომთაგან მარჯვენისა შენისათა. დამიცევ მე ღმერთო უფალო, ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე პირისაგან უღრმთო თაისა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს, პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა. განმაგდეს მე და აწ ესერა მომიცვეს მე, თვალნი მათნი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად. შემრაცხეს მე ვითარსა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა. აღდექ უფალო ღმერთო, უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი და იხსნენ სული ჩვენი უღრმთოთაგან მახვილი შენი, მტერთაგან ხელსა შენისათა. უფალო, მცირედთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა. ჯანდაბა თქვენ და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო ჩვენ სიმართლითა ჩვენი ვეჩვენოთ პირსა შენსა უფალო, განვძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადისა მრავალჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. გვიკურთხე ქალაქი უფალო, გაგვაერთიანე ღმერთო, გვაპატიე. ფსალმუნი 22. ამის მერე გოდება მთავრობაზე. უფალმა მწყსოს, უფალმა გვწყსოს ჩვენ და ჩვენ არაი გვაკლდეს. ამინ უფალო. ადგილსა მწვანვილსა მուն დაგვაკვიდრა ჩვენ, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდა ჩვენ, მოაქცია სული ჩვენი და გვიძღოდა ჩვენ გზათა სიმართლესათა სახელისა უფლისათვის. ვიდოდი დღათუ შორის ჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ ღმერთო, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამას ნუ გეშინის მცეს ჩვენ. განმზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დამათრო მე. ვითარსა ურწყულ მან. წყალობა ის შენი უფალო, თანამავალ მეყავ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისა თა. დამკვიდრება ჩემდა სახლსა უფლისასა განგრძობასა დღეთასა. ამინ. ვთქვათ გოდება მთავრობაზე. აგერ არიან ორ ნაბიჯში ჩვენგან მერია. ევროპის დროშები ვერ ჩამოვახსნებიათ მაგ საცოდავებს მაგეს. მაგენი აქეთ ჩვენი საშველები არიან და ესენი მაგეს უძვრებიან ტრაქში. აუხილე გონება უფალო ჩვენ მესვეურებს, გოდება მთავრობაზე და ყველა მესვეურზე, გაპარსულ მღვდლებზე, ტაძრებს რო კეტავთ მღვდლებო, ტირის უფალი, ტირის ღვთისმშობელი მაპატიმრებენ ყოველ ღამეო, რისთვის ააშენეთ სახლებად რო აქციეთ ტაძრები თქვენ საცოდავებო, როგორ თქვენ კეტავთ ტაძრის კარებს, ისე ჩაიკეტებით ჯოჯოხეთში, დაგადებთ უფალი სამუდამო ბოქლოს. თქვენ უდღეურებო, ვინ გასწავლათ ღვთის ტაძრის ჩაკეტვა? ვინ გასწავლათ ცხოვრებაში არ ჩაკეტილა ტაძარი, თქვენ ძაღლებო, რას უშვებით ტაძარს? აუხილე უფალო გონება ამ დამთხვეულებს, რას კადრულობთ, არ ამზადებო. ვის გაუგონია ტაძრის ჩაკეტვა? გოდება მთავრობას. მეტის ღირსები ვართ კიდე, მეტის ღირსები. რათ გინდათ ამდენი ტაძარი კეტავთ, სახლები აქციეთ, თქვენ საცოდავებო, რა ქენით ეგ? რა ქენით ღაღადებს კაცი ეგერ? მამა ამბროსის მამა. ტირის უფალიო. ტირის უფალიო. ჩამკეტენო, ღვთისმშობელი ტირის ტაძარში ჩამკეტენო, დამაპატიმრესო. აბა რა გააკეთეთ ბიჭო თქვენ? ტაძრებს რატო კეტავთ? მორიგეობას ტრაკი არა გაქვთ? რა ის მღვდლები ხართ თქვენ? რა ის მღვდლები ხართ თქვენ? რა ის უწოდებთ თქვენ თავს მამაოებს, თქვენ ძაღლებო თქვენ? ძაღლები ალოკავენ თქვენ სიხს, გაქცევას მოინდომებთ და ვერსად ვერ გაიქცევით. წმინდანები დაიბანენ ხელებს თქვენ სისხლში. აი ნახეთ თქვენ რა მოგივიდეთ. თქვენი ბრალია ე ხალხი. წახტენილი რო დადის, ეგ ერე ქალების შარვლებში. კაცების საყურეებში, თქვენი ბრალია ეგ. არ ამზადეო და ბავშვები აგერ სიგარეტებს ეწევიან, პატარა თოთო ბავშვები. თქვენი ბრალია, მაგი ვიზეა. ფულზე რო გაყიდეთ სული, თქვენზეა გოდება. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში, მამები, ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აქ არის უკან უფალო ხვამლი. ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, შვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ზეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელი ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე უფალო მათი ძარღვები, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეს ღმერთო, რათა ასფიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა, მათი გაწყვიტე ღმერთო ცეცხლის ჭირით კუპრით, დამატლე მათი ნაღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ყველასა უფალო, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყვილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა ტაძრისა დამკეტველისა, გაპარსულისა მღვდლისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან ქვეყნით მწყემსად, ქვეყნისა საქართველოსა, მწყემსებად არიან მოვლენილები და ვინაიდან მოვლენილები არიან მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან, ესმით და ჩადიან ბოროტს. ანათემა მათში ყველაფერ ბოროტებას უფალო და მოატრიალეს ჩვენსკენ მას მშობელ ძაღლები. ვთქვათ ეხლა მაგენისთვის 51 ფსალმუნი არის მაგენზე დაწერილი ზუსტად ძმებო და დებო. 51 ფსალმუნი შეგიძლია ყოველ დღე იკითხოთ, რომ გავიდეს ჩვენგან ბოროტი. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე. უსჯულოებასა იქადინ ძლიერო, უიჯულოებასა თქვენმა ფულმა დედა უტირა ჩვენ ქვეყანას, თქვე ძაღლებო, თქვე საცოდავებო. სიცრუესას რა ხავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ყავ შენ ზაკვაი. საცოდავებო. შეიყვარე სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად აღხურას და განგხადოს შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენნი ქვეყანით ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მას ზედა იცინოდიან და თქვან: აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა, ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი საღსა ღმრთისასა ვესვათ წყალობასა უფლისასა მარად ჟამს. აღიაროთ შენ უფალო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. სიტყვა უფალო მარტო შენი სახელი. დიდება შენ სახელს უფალო. თქვა სადიდებელი და დაგემშვიდობებით ორი ფსალმუნი 60 და 66. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედე ჩვენსა ლოცვასა, კიდითქან ქვეყანისაი შენ და ღაღადყავ მოწყინებასა გულისა ჩვენისასა, კლდესა ზედა აღმამაღლე ჩვენ, გვიზღოდე ჩვენ და იყავ ჩვენ და სასო, გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტრისასა, დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელსა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღდმდე ნათესავითი ნათესავად დაადგრების მარად ჟამს წინაშე ღმრთისასა წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდე სახელსა შენსა მარად ჟამს უფალო და მიგსცნეთ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აწ და მარადისა მრავალ ჟამიერ. ვთქვათ ეხლა ფსალმუნი 66 და დავშორდეთ ამით დროებით. ღმერთო, გვიწყალენ ჩვენ უფალო და გვაკუთხენ ჩვენ. ჩვენი ქვეყანა ის უფალო, გამოაჩინე პირი შენი ჩვენ ზედა და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი, მადლობა უფალო. გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთმან ჩვენმან, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. მადლობა უფალო. დროების მებოდადებო, აქა ვარ მე ლოცვებს ვკითხულობ, კიდე სხვა ლოცვებს შეგიძლია მოხვიდეთ. გვიყვარხართ დროების მშვიდობიანი დღე ჩვენ საქართველოს, ჩვენ ქუთაისს. მამაქალაქს, ადამიანის მიწას დროებით.